გამარჯობა, გიორგი ეგელიძე, ბიბლიოთეკის დირექტორი, ხანდახან წერავს. ადამიანებს შორის კონფლიქტი ზოგადად, ისევე როგორც სახელმწიფოებს, ეთნოსებს, სხვა აჯგუფებებს შორის, არის როგორც წესი დაფუძნებული, ერთ შეხედვით ძალიან პრიმიტიულ, მაგრამ მეორე და უფრო დაკვირვებული შეხედვით, როგორც აღმოჩნდა ღრმა და ჯერჯერობით სამწუხარო სამუდამო ნებებს. შესაბამისად, ჩვენი, თქვენი, ყველა სხვა ადამიანის მთავარი ფუნქცია და მისია არის სწორედ ის, რომ თუ კი გვინდა რომ ვიყოთ კულტურული ადამიანი, თუ კი გვინდა რომ ვიყოთ ადამიანი, რომელიც ერთი საფეხურით დგას მაღლა და შორს გუშინდელზე, უნდა დავძლიოთ ეს ფნებები. როგორც შოთა რუსთაველი ამბობდა, ძალიან ზუსტად და ძალიან მიზანმიმართულად, იყოთ ის, რომელიც განახორციელებს დევის, რაც არ აქ წადდეს, იგი ქმენ მუსდევ წადილთა ვნებას. ანუ პირველადი წადილები და სურვილები, რომლებიც ერთმანეთთან დაკავშირებით გაუტანლობას, მიუღებლობას კარნახობს ხოლმე, ჩვენი მონდომებით და რუდინებით უნდა დავძლიოთ და შევამჩნიოთ მეორე ადამიანი, რომელიც კი არ უნდა მოუკლათ, რომელსაც ხელი უნდა გაუწოდოთ. მშვიდობა, როგორც მოცემულობა, არის გარანტია ყველაფერი დანარჩენი იმისა, რისკენაც ადამიანი ისწრაფვის, რისკენაც ახალგაზრდები ისწრაფვიან. ზოგადად ეს არის წარმატება, ეს არის განვითარება, ეს არის კომფორტი, განათლება და ბევრი რამ. თუ ყველაფერი ეს არ იქნება, უნებრივია ადამიანი ვერ იქნება წარმატებული და ბედნიერი, მაგრამ ეს ყველაფერი რომ მოხდეს, სჭირდება ფონად სწორედ მშვიდობა. მშვიდობა სამწუხაროდ, მათ შორის ჩვენს დროშიც, ეს არ არის პირდაპირ ლანგარზე მორთმეული მოცემულობა, ამას სჭირდება ბრძოლა, ამას სჭირდება გაგება გარკვეულწილად და ამ გაგების მერე ბუნებრივია მიტანა ერთმანეთამდე. გააზიარე შენი მშვიდობა.